BMG Drive-ის მორიგი ეპიზოდს გთავაზობთ. აი ამ შესანიშნავი ეს 90-ის სივრცეში დღეს ინმეთ ჯგუფის დამფუძნებელი დავით ჩალამბერიძე იქნება ჩვენი სტუმარი, რომელიც უკვე გველოდება და ტრადიციულად დროა დავიძრათ მისკენ. გამარჯობათ. კარგად თქვენ როგორ გიკითხოთ? კარგად, კარგად. შევიკრათ ხო? კი ბატონო, გიდი. უსაფრთხო ხო მანქანაში? დამატებით უსაფრთხოების წესებიც უნდა დავიჩეს. როგორ დავიჩეს? კარგად თქვენ როგორ გიკითხოთ? დავიჩეს, სიტუაცია მძიმდება და იქ მაწუხებს და. ჩაგეტო არ იქნება. ხო, რა ვიცი, ეგრე ცხოვრობენ ქვეყნები და მაგრამ მოქალაქეებმა ჩემი აზრით უფრო მეტი უნდა გააკეთონ რა. რაღაც პერიოდი ცოტა მოვეშვით და თქვენც ეგრე ფიქრობთ რომ მოვდუნდით? მოვდუნდით. არა, ფიქრობ კი არა, ეგრე არის რა, მოვდუნდით. გავმართეთ დიდი დღესასწაულები, შეკრებები. სამნიშნას ზრდებია ცუდი, ახლა სხვათაშორის გერმანიის საგარეო საქმეთა სამის რომ მოუწოდა თავის მოქალაქეებს რომ მაინც და მაინც ტურისტული მიზნით უნდა ეწოვით საქართველოს. მიუხედავად ამისა, რჩებით უსაფრთხო ქვეყნების სიაში. მაგრამ იგიც არ არის კარგი ამბავი. ბატონ დავით, მოკლედ სანამ თემებზე გადავალთ უშუალოდ, ვოლვოზე მიდაკითხოთ, თუ იცნობთ ამ ბრენდს და რა ასოციაცია გაქვთ ვოლვოსთან მიმართებით? ვიცნობ კარგად, იმიტომ რომ ერთ-ერთი პოპულარული ბრენდი იყო ჩემ ბავშვობაში. და მახსოვს თითოეულა დადიოდა თბილისში გამორჩეულად და თავისი დიზაინი, თავისი აი ამ დამკვიდრებული უსაფრთხოებით არის ცნობილი. უსაფრთხოების კუთხითაც კარგია და ინტერვიუ სივრცეც არის მშვენიერი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა გარეშე ხმაურიც არა, არასოდეს არ გვაწუხებს მიუხედავად აქტიური ქალაქისა. ბატონ დავით, ინვეჯ გუფზე რომ გადავიდეთ, პანდემიაზე და გამოწვევებზე კითხავთ, როგორ გადაეწყეთ და როგორ მოახერხეთ, მაგრამ ძალიან დიდი ხანია ქართულ ბაზარს საქმიანობთ, გაიზარდეთ ბევრი მიმართულებით, იყო იმპორტი, დაამატეთ წარმოება, დაამატეთ სხვადასხვა მიმართულებები, ტექნოლოგიების ნაწილში ხართ ინოვატორები და ინიციატორები გარკვეული ტექნოლოგიების შემოტანის და შემოყვანის საქართველოში. როგორ დაიწყეთ ასე ვთქვათ ეს ბიზნესი და რა განვითარება ქონდა ამ წლების განმავლობაში? მოკლედ თუ შეგვიძლია რომ მოუგოთ, რას აკეთებს დღეს ინვეჯგუფი? დავიწყეთ რამოდენიმე ახალგაზრდა მეცნიერმა ჩვენ დარგში, ვეტერინარიაში კერძოდ, და ეს სურვილი იყო მაშინ იმ პერიოდში მოგეხსენებათ, პროდუქცია შემოდიოდა, მაგრამ არ იყო სერვისები, განვითარებული ვეტერინარული სერვისები და ჩვენი მიზანი იყო იმ თავითვე რომ სერვისები მიგვეწოდებინა მოსახლეობისთვის რა, ფერმერებისთვის. ვეტერინარული სერვისი არის საუბარი დაგვენერგა ახალი ტექნოლოგიები. რაც შეეხება შემდგომ ეტაპებს, ჩემი ყოველთვის როცა შინაგანად ხარ მეწარმე, გაქვს ეგეთი სურვილი, რომ აი რაღაცაში შექმნა ისეთი რაღაცა, რაც შეიძლება აწარმო და რაც შეიძლება შენ ქვეყანას გამოადგეს. ეს წარმოება, რა თქმა უნდა, ძნელი არის ვაჭრობასთან შედარებით, მაგრამ არის საინტერესო და შემოქმედებითი. პირველი წარმოება იყო პატარა ფარმაცევტული წარმოება, დავიწყეთ, იყო ესეთ ფარმაცევტული წარმოება დავათი, სადაც ჩვენ განვავითარეთ ვეტერინარული ფარმაცია, ანუ ვეტერინარულ ხაზი, და დღესდღეობით სადღაც 40-ზე მეტი პრეპარატი გვაქვს ადგილობრივი წარმოების დარეგისტრირებული საქართველოში და 10 პრეპარატი გვაქვს აზერბაიჯანში დარეგისტრირებული. ჯამში
სანამ წარმოებას დაიწყებთ, იყო თუ არა მსგავსი წარმოება აქ ჩვენთან? აი წილობრივად როგორია იმპორტი და ადგილობრივი წარმოება იმ მედიკამენტების ნაწილში, რომელსაც თქვენ ახლა აწარმოებთ? კი ბატონო, ორი წარმოება ვართ ვეტერინარულ ფარმაციაში დღესდღეობით და ორივე საკმაოდ აქტიური. ვცდილობთ, რომ მარტო ჩვენი ქვეყნით არ შემოვიფარგლოთ და ექსპორტსაც ვანვითარებთ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, საქართველოს ბაზარი არის მცირე, ფარმაციაში არის მაღალი, რასაც ეძახიან high quality, ანუ მაღალი ხარისხი, ეს არის ევროპული, ამერიკული, ისრაელის. მე მოდის საშუალო სეგმენტი და მე მოდის ეს ჩინური, ინდური და ცოტა ირანული და ცოტა დაბალი სეგმენტი. აქედან გამომდინარე, ჩვენ მინდა თამამად გითხრათ, რომ საშუალო სეგმენტში ვოპერირებთ და საშუალო სეგმენტში, ხო, ასე თუ ისე კონკურენტუნარიანი ვართ და ეს იყო პირველი ნაბიჯი ჩვენი წარმოების 2005-ში, რა თქმა უნდა, ჩავანაცვლეთ და გარკვეულ წლებად არა, კარგად ჩავანაცვლეთ იმ პერიოდში, როდესაც შემოდიოდა განსაკუთრებით ჩავანაცვლეთ ისეთი ქვეყნები, რომლებიც უხარისხო იყო, აი ამ სეგმენტში ჩავანაცვლეთ და შედარებით მაღალი ხარისხი შევთავაზეთ ჩვენს მომხმარებელს. მინდა გითხრათ, რომ აი ორივე ქართული რაც არის ქართული წარმოებები ბაზარზე, სადღაც 30-40%-ამდე ფარმაციაში ვაკმაყოფილებთ. ეს არ არის თლაც ცუდი მონაცემები. როგორ მოახერხეთ გადაწყობა დასაწყისში? მინდა გითხრათ, რომ საინტერესო გამოწვევა იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ ზუსტად ჩდება გუნდის მუშაობა, როგორ წარიმართება აი ამ კრიტიკულ მომენტში, კრიზისში, და მინდა გითხრათ, რომ ჩვენმა გუნდმა კარგად გავართვით თავი, მიუხედავად იმისა, რომ თანამშრომლები, ოფისი რაც არის, ბეკ ოფისის თანამშრომლები ნახევარზე მეტი გაუშვით დისტანციურად, სახლიდან მუშაობდნენ. აი ძირითადი გუნდი ვინც დარჩა, დისტრიბუცია, წარმოება არ გაჩერებულა არცერთი წუთით, ბევრი ბიზნესები დაიკეტა, ბევრი უმუშევარი დარჩა, ბევრი ბიზნესი გაკოტრების პირზე მივიდა აი ამ პერიოდში, რომ ერთ თანამშრომლისთვის ხელფასიც არ დაგვქვითია ერთი ლარი და არ შეგვიმცირებია არავინ პირიქით მოთხונה იყო ჩვენ პროდუქტებზე და როგორც ვფიქრობ, უფრო მეტი იმ პერიოდში, იმიტომ რომ ყველა ჩვენმა კონკურენტმა ვერ გაუკეთა მთლად კარგად ორგანიზება და ჩვენზე წამოვიდა დიდი წნევა იმ პერიოდში. თანამშრომლები ახსენეთ, აქვე კითხოთ, რამდენი დასაქმებული ყავს დღეს ინვეჯ გრუპში? ინვეჯ გრუპში უკვე 150-ზე მეტი ადამიანი მუშაობს, ორი ადამიანი და მინუს $1,500 ბიზნესი. სესხით პატარა. ხო, პატარა კრედიტით. ხო, პატარა კრედიტით $1,500 მაშინ 2001 წელში ძალიან დიდი ფული იყო. ბატონ დავით, სოფლის მეურნეობა, აგროსექტორი, რომელსაც აი აქტიურად ხართ ხო ჩართულები, რა არის თავარი გამოწვევები? არსებობს უამრავი კვლევა, მათ შორის ბოლოს ძალიან საინტერესო კვლევა წავიკითხე, რომ თავარი გამოწვევა სოფლის მეურნეობაში ერთ-ერთი არის მიწების ფრაგმენტაცია, გამოწვევა არის თვითონ ბაზა, არ არსებობს მიწის საკუთრების, ანუ სახელმწიფოსი რა მიწებია, კერძო საკუთრებაში რა მიწებია, არის ტექნოლოგიები, თქვენ რომელს გამოყოფთით, რომელს გამოარჩევდით, საიდან უნდა დავიწყოთ, ასე ვთქვათ, სოფლის მეურნეობის შენება? რა თქმა უნდა, რაც ახსენეთ, მიწები ერთ-ერთი პრობლემატურია დღესდღეობით და ფრაგმენტაცია თუ საკუთრება? საკუთრება, ფრაგმენტაცია, თუგინ პრივატიზაცია არის ძალიან ცუდად გაკეთებული, დაქსახსული არის მიწები და ერთი პერიოდი იყო საუბარი იმაზე, რომ სასოფლო-სამეურნეო, ჩვენ გვაქვს ძალიან მცირე სასოფლო-სამეურნეო მიწა, ანუ 79 მილიონი ჰექტარიდან რაც არის საქართველოს ტერიტორია, წარმოიდგინეთ 1 მილიონი არის სახნავსათესი, ეს აფხაზეთი და სამაჩაბლოს ჩათვლით და დღესდღეობით დე ფაქტო გვაქვს 800,000 ჰექტარი სასოფლო-სამეურნეო მიწა და სავალალო არის ის სტატისტიკა, რომ ეხლა ამას წინათ მეც დაახლოებით ეგეთი ის მქონდა მონაცემები, მაგრამ ერთ-ერთ აგრარულ ტელევიზიაში იყო ზუსტი პრეზენტაცია ამ მიწების
სასოფლო სამეურნეო მიწების ეფექტურად დამუშავებაზე და ასე შემდეგ და 800,000 ჰექტარიდან არის 205,000 ჰექტარი დამუშავებული. ანუ ეს არის ძალიან ცუდი სტატისტიკა. ისედაც მცირე სასოფლო სამეურნეო მიწას ვფლობთ და იმასაც არ ვამუშავებ და არ აქვს ეცი. და ეს 205,000 ჰექტარი რაც არის დამუშავებული, იქიდან 50% არის არარენტაბელურად სარგებელს მიღმა დარჩენილი. საინვესტიციო მიმზიდველია, როცა ამთ ინვესტიცია უნდა ერთი თქვა უცხოელებზე მიწას აღარ ვასხვისებ, მაგან რაღაც გარკვეულ ნაწილში ვერ ვიტყვის, რომ დიდი ასე თქვა მოთხოვნა იყო სამეურნეო მიწებზე, თუნდაც უცხოო ქვეყნის მოქალაქეებისთვის, მაგრამ რაღაცა შეზღუდა ხო მანდაც. საინვესტიციო რამდენად მიმზიდველია, ანუ ვინ უნდა ჩატოს იქ ინვესტიცია? არის დიდვადიანი იჯარები, ეხლა შეიძლება რაღაცა ის უდევს ამას საფუძვლად და შეიძლება სწორი ხო არის იჯარები, არის რაღაც შეთანხმება ქვეყანასთან, არის მე ვფიქრობ ის ინვესტიციები, რაც უნდა შემოვიდეს ინვესტორი თუ დაადგავს ჩვენ ქვეყანაში ფეხს, იმას ჭირდება გაფრთხილება და პატივისცემა. და იმას ჭირდება პირობები ყველანაირი, რომ მსხვილ ინვესტორს შემოაქვს პროგრესი, განათლება და ასაქმებს ხალხს და გასწავლის, ანუ მაგალითს ხდის, როგორ უნდა ავითვისოთ და როგორ რაციონალურად გამოვიყენოთ ჩვენ ესა თუ ის ნაკვეთი იქნება თუ რესურსი რაც გვაქვს. ურავ სამწუხარო არის, აი ამხელა რესურსი კონდეს და არ იყენებდე და ფაქტიურად ამდენი მიწა არის გადაქცეული სარეველიან საბალახოთ. ჩვენი ქვეყნის იმდიდრე რა არის? მატერიალური, არამატერიალური არის თქვენ როგორ შეფასებთ? ჩვენი ქვეყნის იმდიდრე არის ჩვენი ქვეყანა თავისი რესურსებით და თავისი ადგილდებურებით, თავისი სტრატეგიულობით, სადაც მოიხსენებათ ისტორიულად სულ გადის სხვა ქვეყნის ინტერესები და ამ ინტერესებს ხშირად ვეწილებით ჩვენ და ჩვენი ინტერესები და ცუდია. და ერთის მხრივ კარგია, რომ ესეთი ქვეყანა მოგცა ღმერთმა და ამოუწურავი ამ პატარა ტერიტორიაზე ამოუწურავი არის აი ის სიმდიდრე, ის მადლი, რაც მოგვანიჭა. ანუ მაინც სტრატეგიული მდებარეობა. სტრატეგიული მდებარეობა და უნიკალურობა, რომ შეიძლება არ არსებობდეს 30-40 კილომეტრი ერთნაირი ადგილი და ეს მრავალფეროვნება ჩვენი. მინდა რომ წარმატებები გისურვოთ, ვიცი რომ თქვენ მეღვინეობის დარგში გარკვეული გეგმები, იქ ბიოწარმოების განვითარებას აპირებთ. აი საინტერესო კი ბატონო, ჯიშების, იმერული ჯიშების ეს თქვა კუთხით მიდიხარ და ამადეც მოგვიწევს საუბარი. მინდა მადლობა გადაიხადოთ ინვეჯგუს, მინდა წარმატებები გისურვო, მის თანამშრომლებს განვითარება, მეტი შემოსავლები და მეტი უსაფრთხოება ყველას, აბსოლუტურად. ჩვენ თანამშრომლებს დაწყებული BMG დასრულებული. მადლობა ბოლოს მასპინძლობისთვის და უსაფრთხო მგზავრობისთვის და მადლობა დავითვლით. დიდი მადლობა, სასიამოვნო იყო და იმედია კიდევ შევხვდებით და უფრო კარგი შედეგები გვექნება, უფრო კარგი გარემო გვექნება და უფრო ნაკლები კრიზისები გვექნება. იმედია. კაი ხართ, კარგად იყავით. Thank you.